გაატარეთ ხელის აფხული ეგვიპტეში ინტერკონტინენტალთან ერთად. ხურგადა, ეგვიპტის ოაზისი. დაგვიკავშირდით. შეჩერდეს კავკასიის გამოკვება. ამ ლოზუნგით რუსეთში ახალი ნაციონალისტური კამპანია იწყება. მოძრაობის მთავარ ამოცანას ჩრდილოეთ და სამხრეთ რესპუბლიკებისთვის ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხების შემცირება წარმოადგენს. ნაციონალისტები მთავრობისგან მოთხოვნის შეუსრულებლობის შემთხვევაში მასშტაბური მიტინგებით იმუქრებიან. ექსპერტები ამბობენ, რომ ультрамემარჯვენეების საზოგადოებაში ახალი შეხედულებების დანერგვა ცდილობენ, რომლის მიხედვითაც მნიშვნელოვანია, რომ ჩრდილოეთ კავკასია რუსეთის ფედერაციას გამოეყოს. ინტერნეტ საიტ News.ru-ს ინფორმაციით ეგრეთ წოდებული კავკასიური დოტაციის წინააღმდეგ აქციების ორგანიზებას რუსული საზოგადოებრივი მოძრაობა და რუსული სამოქალაქო კავშირი უწევენ. ისინი იდეის ფარგლებში მოძრაობა რუსულ პლატფორმასთან გაერთიანდნენ. მათი ორგანიზებით უახლოეს მომავალში მოსკოვში, სანქტ-პეტერბურგსა და სხვა ქალაქებში მიტინგები გაიმართება. გაერთიანებული მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა ვლადიმირ ტორმა პრესასთან განცხადებაც გააკეთა. მისი თქმით, დროა კავკასიელებმა ცხრები მწყემსონ, ვაზის მოშენება განაგრძონ და რუსეთის ფედერალური ბიუჯეტის ხარჯზე ცხოვრება დაასრულონ. ცნობილი გახდა, რომ ნაციონალისტების მოთხოვნის პასუხად რუსეთის ხელისუფლებამ უკვე დაიწყო ფედერაციაში შემავალი ჩრდილო რესპუბლიკებისთვის დახმარების შემცირება. ამის შესახებ ინფორმაციას კომერსანტი აქვეყნებს. აღსანიშნავია ისიც, რომ ბოლო პერიოდში რუსეთის ფინანსთა სამინისტრომ ჩრდილო კავკასიის რეგიონებს დაფინანსება შეუმცირა. ერთულ მოსახლეზე განკუთვნილი თანხა 17700 რუბლიდან 11900 რუბლამდე დაეცა. ამ ეტაპზე რეკორდული რაოდენობის ფინანსებს მხოლოდ იაკუტია და ბურიატია იღებენ, რასაც ამ რეგიონებში არსებული ექსტრემალური მეტეოროლოგიური მდგომარეობა განაპირობებს. ჩრდილო კავკასიური რესპუბლიკების წინააღმდეგ მებრძოლი ორგანიზაციები კავკასიას გაუმაძღარ ნიანგს ადარებენ, რომელსაც სულ უფრო მეტი სისხლი და ფული სჭირდება. მოძრაობის წევრები კავკასიელების ინტელექტსაც კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებენ და ამბობენ, რომ ამ რეგიონს მსოფლიოსათვის ჯერ არც ერთი გამოჩენილი მოღვაწე არ მიუცია. თუმცა იქვე განმარტავენ, რომ ორგანიზაციის მოქმედებები და მოთხოვნები არა კავკასიელების, არამედ კრემლის წინააღმდეგაა მიმართული. ჯერჯერობით უცნობია, რა შედეგებს მოიტანს რუსეთისთვის და ჩრდილო კავკასიისთვის მსგავსი გამოსვლები. რუსი ექსპერტების აზრით, დოტაციის შეწყვეტა ამ რესპუბლიკებისთვის რუსეთს უფრო მეტად დააზარალებს, ვინაიდან იქაური მოსახლეობა იძულებული გახდება საჩო საძიებლად სწორედ რუსეთის ცენტრალური რეგიონებისკენ გადაინაცვლოს.